Ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის კვლევებთან დაკავშირებით დღის ამბები ასევე მოქალაქეების პოზიციით დაინტერესდა. შემთხვევითობის პრინციპი ჩერჩეული საზოგადოების სრული უმრავლესობა იზიარებს NDI-ის კვლევის შედეგებს და მიაჩნიათ, რომ ეკონომიკური თვალსაზრისით ქვეყანაში ვითარება უარესდება. რა თქმა უნდა, ჩემთვის უარესდება მაგალითად და სხვისთვის შეიძლება უმჯობესდება, ვერ გეტყვი. აი რა გაფრთხილებაში და უშუალოდ მატერიალური მდგომარეობა, შესყიდვის უნარიანობა, ლარის პენსიები არიზდება, უარესდება შვილო ყველაფერი. აი მაინც რა გაფრთხილებაში? ფასები, პროდუქტები, ყველაფერი გაზვირებული. უარესი მდგომარეობა აბა უკეთესია. ნაგავშეძებს ხალხის საჭმელს. კომუნისტების დროს უფრო ის იყო მდგომარეობა ეკონომიკური. ეკონომიურად ქვეყანა კი მიდის თუ უარესდება მდგომარეობა? მდგომარეობა უარესდება. ხო უყურებ გარშემომყოფ ხალხს, ხალხი რომელიც ურნაში ეძებს შვილოს საჭმელს, არ ყოფნით, ყველაფერი ძვირია, იცით, 10 ლარიღის მარტო ყველი, რომელსაც შემნაირი გაჭირვებული ვერ ყიდულობს. ყველა გაუარესებულია, არაფერი, აი ყველა ყვირის ის მთავრობა, ის გახარია თუ ივანიშვილია თუ ნაციონალია, ხალხისთვის არავინ არ არის. აი დამერწმუნდა.